რამოდენად ყველოდი შეიძლება რა ირაკლი ოქროაშვილის ჩამოსვლას წარმოგვიდგენს. ირაკლი ოქროაშვილი ჩამოვა საქართველოში, მაგრამ მე ვერ დაგიკონკრეტებთ, ეს იქნება 9, 10 თუ 11, მაგრამ ის აი ამ პოლიტიკურ პროცესებში იქნება ჩართული და მისი ჩამოსვლა მოხდება ისეთ მნიშვნელოვან ეტაპზე, რომელიც იქნება ალბათ გადამწყვეტი სააკაშვილის ხელისუფლებიდან წასვლისთვის. ბუნებრივია, რაც მან დაიწყო 2007 წლის ოქტომბერს და ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკურ პროცესებს ჩაუყარა საფუძველი მისმა გამოსვლამ ოპოზიციურ ფლანგზე, ის ალბათ იქნება დასრულებული სწორედ აი ამ ეტაპზე ის საქმე სხვა ჩვენს პარტნიორ პოლიტიკურ პარტიებთან ერთად. ანუ თუ სწორედ გავიგეთ, იგი მანამ ჩამოვა, სანამ სააკაშვილი ასე ვთქვათ გადადგება? კი. მისი ჩამოსვლა მოხდება სააკაშვილის წასვლამდე. ამდენად შესაძლებელია მოვლენები ისე განვითარდეს, რომ მართლაც შემდგომ ვეღარ გააკონტროლოს ოპოზიციამ ასე ვთქვათ სიტუაცია და გამოვიდეს იგი კონფლიქტში? მესმის. ირაკლი ოქროაშვილის ჩამოსვლა და მის ჩართვა პოლიტიკურ პროცესებში იქნება კოორდინირებული სხვა პოლიტიკურ პარტიებთან, ანუ ერთიანობაში იქნება გააზრებული და ეს იქნება არა დისონანსი შემონტანი, არამედ პირიქით გამაძლიერებელი და იმ ტონუსის მომცემი, იმ აუცილებელი რესურსის მომტანი, რომელიც საჭირო იქნება აი ამ პოლიტიკური ბრძოლის ლოგიკური დასრულებისთვის. ამიტომ ეს არ იქნება მხოლოდ ერთპიროვნულად მიღებული გადაწყვეტილება. ანუ თუ გაიჭერთ ყველა ასე ვთქვათ დროში პროცესი, ამ შემთხვევაში ირაკლი ოქროაშვილი ასე ვთქვათ კატალიზატორის როლს შეასრულებს. ანუ მისი როლი რამდენადაც იყო განსაკუთრებული, როდესაც პოლიტიკური პროცესები დაიწყო მისი გამოსვლის შემდგომ და სხვათა შორის მისი აი ეს მონაწილეობის ხარისხიც იყო ყოველთვის ესეთი განსაკუთრებული. ასე რომ ამ რესურსის გამოყენება არის საჭირო, ბუნებრივია, სწორად და მეორის მხრივ ის როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე, როგორც პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარე, როგორც პოლიტიკური დევნილი და ბოლო-ბოლო როგორც ხელისუფლების ამ ხელისუფლების ყოფილი საკმაოდ ცეთი გამოკვეთილი ფიგურა. ის თავს თვლის ვალდებულად, სწორედ იმიტომ, რომ თუნდაც იმ ხელისუფლებაში იყო, რომ აი ამ მნიშვნელოვან ეტაპზე ქვეყნისთვის ის იყოს ხალხთან და ჩვენთან ერთად. მიხეილ სააკაშვილის გადადგომის გარდა თუ არსებობს რაიმე დეტალი, აი თუნდაც ესეთი მცირეოდენი, რამაც შეიძლება თქვენ ხელისუფლებასთან ერთად ასე ვთქვათ დაფცხათ მოლაპარაკების მაგიდასთან? არა, ერთადერთი თემა, რომელსაც შეიძლება სააკაშვილთან დღეს საუბარი, სიცხეა და საჯარო ფორმატში და არავითა შემთხვევაში დახურულ რეჟიმში. ეს არის მისი წასვლის და ხელისუფლების მშვიდობიანი ცვლა და უსაფრთხოების საკითხები, რომელიც დღეს იქნება ქვეყნისთვის და მოსახლეობისთვის ყველაზე მთავარი თემა. მხოლოდ ამაზე. სხვა თემა, რომელიც შეიძლება იყოს დიალოგის საგანი, უბრალოდ წარმოუდგენელია, იმიტომ რომ საჯარო ამ ყველაფერზე დიალოგი და მეტაფორა საკმაოდ მძიმეა და პრინციპში რო შეხვდეთ, თუნდაც დახურულ კარს მიღმა მთელი ოპოზიციური სპექტრი. არ გასამწუხაროთ, სამწუხაროთ ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ დისკრედიტაცია მოხდა თვითონ დიალოგის თემის ამ ხელისუფლებასთან. თვითონ გაუკეთეს ამ შესაძლებლობას კომპრომენტირება, აი ცნობილი გამოსვლები და განცხადებები და ასე შემდეგ. ამიტომ, როდესაც ხელისუფლების დობის რესურსი აქ არა თუ ძალიან დაბალი, მე ვიტყოდ, რომ საერთოდ არ აქვს. ასეთ შემთხვევაში ამ ხელისუფლებასთან დიალოგი სწორედ რომ საჭიროა საჯარო ფორმატში. მიუხედავად იმისა, რომ იგი იქნება მძიმე გეთახმებით, მაგრამ საქართველოს მოსახლეობამ უნდა ნახოს საკუთრივ, რაზე შეიძლება დღეს ლაპარაკობდეს ოპოზიცია და ხელისუფლება. ეს ხელისუფლება, რომლის გადადგომას ითხოვენ, იმიტომ რომ დახურულ კარს მიიღება საუბარს, ყოველთვის მოყვება ხოლმე უხერხული კითხვები და უხერხული თემები. და ჩვენ მოსახლეობა, რომელიც არის დღეს მთავარი მოკავშირე და თანამონაწილე ამ პოლიტიკური პროცესების, სწორედ ღიაობას და საჯაროობას მოითხოვს. მაინტერესებს, რამდენად ხართ თქვენ მზად აკონტროლოთ ბოლომდე აი ეს მიტინგების პროცესი, რომ სიტუაცია არ გამოვიდეს კონტროლიდან და ასე ვთქვათ კონსტიტუციური ჩარჩოებიდან? აქ ორი რამ იქნება გასამიჯნი. პირველი ის, რომ თუ ჩვენზე იქნება დამოკიდებული მხოლოდ, ანუ რა წილი პასუხისგებლობაც ოპოზიციამ უნდა აიღოს, იმას ჩვენ ვიღებთ და გავაკონტროლებთ, როგორც ეს ხდებოდა გასულ წელს, ხო გახსოვთ, რომ რამხელა პროცესები იყო, მიტინგები იყო და ძალიან მშვიდობიანი. თუ ხელისუფლება გადაწყვეტს, რომ უნდა შემოიტანოს პროვოკაციული ელემენტები და უნდა დაიწყოს სხვადასხვა ტიპის ექსესები, ასეთ შემთხვევაში ხელისუფლებას დაეკისრება ბუნებრივია პასუხისგებლობა.
კონტროლის დაკარგვის საფრთხე არ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ ამის გამოცდილება გვაქვს და სწორედ ჩვენ ვმართავდით იმ ძალიან დიდ მიტინგებს და აქციებს, რომელიც იმართებოდა ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში. მაშინ ხელისუფლებამ ვერ გაბედა 7 ნოემბრამდე ძალადობის გამოყენება. თუ ეს ძალას გამოიყენებს, როგორც ეს მოხდა 7 ნოემბერს, ასეთ შემთხვევაში კონტროლიდან გამოვა პროცესები და ჩვენ არ ვაპირებთ ხალხი დავაშოშმინოთ ხელისუფლების სასარგებლოდ. აი ეს იქნება განსხვავება.